ჩვენთან არც დაიყოს. დღეს ჩვენ ვიხსენიებთ ადგილობრივი ტრადიციით წმინდა მაქსიმე აღსარებელს და მის მოწაფეებს ანასტასია პოკრისიას და ანასტასი ბერს და დღევანდელი წირვა ეძღვნება მათ. წინველი შვიდეულის ყოველ ხუთშაბათს არის ხოლმე ეს დღესასწაული და ჩვენ შევთხოვთ წმინდა აღსარებლებს, რომელთა ზავა და გონიერება და სიბრძნე აი ამ განსასწრებით ასავსე ცხოვრებაში და მაშინ, როდესაც მრავალი რაღაც ძრუსწავლება ყვიდრდება ხოლმე, ზოგჯერ ესეთი შეფუთულია, რომ ადამიანებს ატყუებს თავისი ესეთი ბრჭყვიალა სამოსელით და მე დღეს აი წმინდა მაქსიმეს აფლავზე მინდა ვთქვა აი ერთი ესეთი არასწორი სწავლების შესახებ, რომელიც აი ახლა აი ამ ესე იგი ამ ეპიდემიის დროს გამოიყენეს სასულიერო პირებმა თავის გასამართლებლად და ესე ამბობდნენ, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება ჩვენს გამო ვინმე სიცოცხლე ვივსხვერპლოთ და ამ ესე იგი შეწირვაში გულისხმობდნენ, რომ წირვა რო ჩატარდებოდა, თურმე ჩვენ ესე იგი ადამიანებს ვკლავდით ამ წირვაზე დასწრებით და ასე იგი ჩვენ ვარდებდით მათ საფრთხეში და ზოგიერთი იმასაც ამბობდა, ერთი ადამიანის სიცოცხლეც კი ასე ვთქვათ ის იმდენად ძვირფასია, რომ ჯობია რომ წირვა არ ჩავატარო, ან კიდე ჯობია რომ მრევლის გარეშე ჩავატარო და სხვადასხვა რაღაც არგუმენტებს ამბობდნენ, რომ არავინ არ დაზიანდეს და რომ ჩემი გულისთვის არავის არაფერი არ მოუვიდეს და არავინ არ ესე დაინფიცირდეს და მე პირველ რიგში ზოგი კვლელებსაც გვეძახდა, ვინც წირვების ჩატარების მომხრე ვიყავით. ახლა ვთქვათ, სწავლებით მივუძღვეთ ამ საკითხს, რადგან წმინდა მაქსიმესთან ვართ და მას გავუყვეთ, ასე ვთქვათ. ჯერ ერთი რამე ვთქვათ, მათ გამო რატომ მე ეხლა ჩემ გამოვატარებ წირვას? მე თვითონ ვარ წირვის წყარო, ანუ მე ვატარებ წირვას? მე მხოლოდ ვასრულებ თვითსახურებას, მაგრამ წირვა უფლის არის და უფალი ატარებს საბოლოო ჯამში ამ წირვას და უფალმა დააწესა ეს წირვა და თქვა, რომ ყოველთვისო წირეთო და მოსახსენებლად ჩემიო და თან კიდე საკურნებელად სულისა და ხორცისაო. ყველა განსაცდელში, ყველგან, როდესაც კი რამე ესე იგი გექნებათ განსაცდელი, ყოველთვის თქვენთან ვარო და წირვა არ შეწყვიტოთო არც ერთი დღეო, ყოველ დღე წირეთო. ახლა შეიძლება ყოველთვის ერთი და იგივე მღვდელმა ყოველი დღე ვერ წიროს, მაგრამ ყოველ დღე წირვა აღესრულება და როდესაც შენ ამბობ, რომ ჩემი გულისთვის ვიღაცას რამე მოუვა, ვერ გამიგია შენ რო თვითონ ატარებდე, ვთქვათ, შენი წირვა იყოს, ასე ვთქვათ, შენი სახელობის, შენი მოგონილი რაღაცა რიტუალი იყოს, მაშინ რა თქმა უნდა, არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის მომაკვდინებელი იქნება თავისთავად. მაგრამ უფალმა დაადგინა წირვა და უფლის გამო ვწირავთ ჩვენ. ახლა მეორე მომენტი, რომ აი საფრთხის ქვეშ რო ვაყენებთო, ესე იგი ადამიანის სასიკვდილო საფრთხეში არ უნდა ჩააყენო იმის გამო, რომ წირვა ჩაატარო. მე გეკითხებით, როდესაც დევნა იყო და კატაკომბებში როცა წირავდნენ, ან კიდე რაღაც ესე რომ წირავდნენ ქრისტიანები სხვადასხვა რაღაც ადგილებში, როცა იყო დიდი დევნა. მაშინ სასიკვდილო საშიშროება არ ქონდა მრევლს, მარტო მოძღვარი იყო საშიშროების ქვეშ თუ მრევლიც იყო საშიშროების ქვეშ. და მაშინ ამის გამო, რომ ვინმე მრევლისგან არ ყოფილიყო სასიკვდილო საშიშროების ქვეშ, ანუ მათ არ უნდა ეწირათ, თუ უნდა დაეკეტათ ეკლესიები და თვითონ ეწირათ?
თუ პირიქით ეს ყველაფერი იყო ზუსტად იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ ამ ქვეყნიურ სიცოცხლეზე კი არ ვფიქრობ, საუკუნო სიცოცხლეზე ვფიქრობ და უფალმა ამისთვის დაადგინა ეს წირვა, იმისთვის კი არა რომ შენ აქ თავი გადაერჩინო და არ მოკვდე ხორციელად. არამედ ნუ გეშინიათ რომ მოკვდებითო ხორციელადო, თავარი სულიერად არ მოკვდეთო. ხო ამას გვასწავლის. ანუ მე სწავლებას ვიყვები, არაფერს ჩემსას არ ვამბობ. ეხლა კიდე ერთი რამე წყემსი და ფარა ხო არის შედარებული ეკლესიაში, ესე იგი ხალხის ყოფნა, როგორც ფარა და ესა წყემსი, როგორც ამ ესე იგი პირმეტყველი ცხოვარის წინამძღოლი. ანუ პირმეტყველ ცხოვართა წინამძღოლი, პირმეტყველი ცხოვარნი არიან ის ადამიანები, ვინც ღვთის მორჩილებაში არიან. არიან თხები კიდე, რომლებიც ჯოჯოხეთში მიდიან, უფალი ასხვავს ცხვრებს და თხებს. ხო და ცხვარი ვინც არის, ახლა ეს არის შედარებული, ცხვარი თვინიერი ცხოველია და ერთგული და თავდადებული და ყველგარო მიყვება მწყემს. ამ დროს წყემსი ეუბნება, შენ არ მოხვიდე ფარეხში. ფარეხში არ შემოხვიდე. მე აქ ვიქნები მწყემსი და შენ გარეთ იყავი და მგელი რომ მოვა რას იზავს. ხო და ეკლესიაში არ მოხვიდეო, უბნება გარეთ იყავიო. ვერ გავიგე ეს სწავლება რა არის. ესე იგი შენ გარეთ უნდა იყო როგორც ესე იგი სამწყსო ხარ და მოსულ ხარ ეკლესიაში და ეუბნები რომ შენ აქ არ შემოხვიდე, იმიტომ რომ შეიძლება მოკვდე აქ. და იქ არ კვდება, იქ გელი დაცებელი პირდაპირ მუშაობს. და ჩვენ ვამბობდით რომ შემოდით ტაძარში, ტაძრის გარშემო და ასე შემდეგ. ანუ ტაძარში შემოსა იმას არ ნიშნავს რომ ყველა მაინც იმ შენობაში შემოხვიდე. იმ ფარეხში, ანუ სადაც არის აი ეს ერთიანი სივრცე, სადაც ჩვენ ერთად წირავთ, ლოცულობთ, მარხულობთ, რა ვიცი, ყველაფერს ერთად ვაკეთებთ. რა თქმა უნდა, სახლშიც ლოცულობს ადამიანი და ჩვენ მათთვისაც ლოცულობთ და ისინიც ამ სამწყსოში შედიან და ისინიც დაფარული არიან, ვინც ვერ მოდის გარკვეული მიზეზის გამო, თქვათ, ის უძლურების გამო ან სხვა და ჩვენ მათზეც ლოცულობთ და ისინიც ლოცულობენ და ერთი სამწყსო და ერთი მწყემსი. აქ უფალი მათაც იფარავს, ეკლესიის წიაღში მყოფთ. ეხლა შეიძლება ვიღაცამ ეხლა დაიწყოს კიდე იმის ლაპარაკი, რომ შენაო არ გესმისო, ეკლესია რას ნიშნავს, შენობა კი არ არისო, ეკლესიაო, სადაც შენ ხარ, არამედ ეკლესია არისო, ადამიანების კრებულიო. კი, მაგრამ რითი არის გაერთიანებული ეს კრებული? ვირუსის საშიშროებით თუ უფალთან ერთგულებით? რითი არ გაერთიანებული კრებული დარჩის სახლში, მაშინ როდესაც უნდა წირვაზე იყო და აღდგომა უნდა აღნიშნო, მაგას ეუბნები და ეს არის გაერთიანებული. დარჩის სახლში არის ისა გამაერთიანებელი სლოგანი? თუ ქრისტიანს გაარის გამაერთიანებელი სლოგანი, რომლითაც ჩვენ ვწირავთ და უფლის წინაშე წარდგებით. ამიტომ, როდესაც ეს ხდება ასეთი არასწორი სწავლება და ადამიანს ატყუებენ, ახლა რო არ თქვათ, მომავალში კიდე მოხდება ესეთი რაღაცა და ისევ იგივე დაიწყება და ამიტომ ამის თქვა საჭიროა და იქ ახლა უამრავი თავის მართლების მიზნით უამრავი რამე შეიძლება ვიღაცებმა ილაპარაკონ, ეს უკვე თავიანთი საქმეა, მაგრამ ვისაც სინდისი აქვს და ვისაც აქვს შინაგანად აი ჭეშმარიტების წყურვილი და უფალთან მიგებების სურვილი, მე არ ამგონია იმას არ შეაწუხო, იმას არ აწუხებდეს ეს მდგომარეობა, ვინც თქვათ შეცდომა დაუშვა პეტრესავით უარყო შიშის გამო და რაღაცა ისე მოუვიდა, რომ სადღაც არასწორად თქვა და მე ნუ ეგონა ერთი და აღმოჩნდა რომ არ არის მასე. ჩვენ პატრიარქმა ძალიან დიდი მაგალითი მოგცა და თუ შენ დაბნეული იყავი სასულიერო პირი, მაშინ ყოფილიყავი მორჩილებაში პატრიარქისა და არაფერი დაბნეულობა არ გექნებოდა. რასაც აკეთებს პატრიარქი, გაყევი და გააკეთე. სინოდმა დადგენილება მოგცა, გაგაძლიერა. პატრიარქი თავის მაგალითით გიჩვენებს როგორ უნდა მოიქცე. რა კიდე აგიტყდა იქ პეტიციების წერა, ან კიდე რაღაცისა, რაღაც დიდი ბრტყელი სიტყვებით იქიდან დამოძღვრა და ხან ვინ და ხან ვინ ამ ხალხს აორგულებდა. მაგრამ მადლობა ღმერთს ჩვენი სამწყსო
არის ერთგული ღვთისა და ჩვენი მწყემსი არის ერთგული ღვთისა სიკვდილამდე ბოლომდე. ეს არის ქრისტიანობის ძალა, რომ ჩვენ სიკვდილის არ გვეშინია და ბოლომდე უფალთან ვიქნებით, რაც არ უნდა იყოს. ეს არის მთავარი, რაც განასხვავებს ქრისტიანებს. და ამაში, რა თქმა უნდა, ჩვენ მწყემსზე გვაქვს სწორება. და ჩვენი მწყემსი ამ შემთხვევაში არის ჩვენი პატრიარქი. და მე უკვე მიდის იერარქიით ეპისკოპოსი, მე მღვდელი და შემდეგ ყველას თავისი ფუნქცია აქვს. და ყველამ თავისი საქმე უნდა აკეთოს. და ეხლა შეიძლება უტყუნო ადამიანმა, ან კიდე, თქვა თუნდაც ექიმებმა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა შეიძლება თქვა თავისი შეხედულებიდან, თავისი დანახული თქვა სიმართლე თქვან და იმათ ეშინიათ რომ იფიჩირება არ მოხდეს თქვა ხალხმრავალ თქვა შეკრებაზე რაღაცა რომელსაც უწოდებენ თუნდაც ეკლესიაში ყოფნას და ეს გაგიჟდა როგორ შეიძლება ერთი კოზი თეზიარო და არ გადაგედოს ესეთი რაღაცა მათთვის იყო წარმოუდგენელი რაღაცა ვისაც არ ესმის რას ნიშნავს ქრისტეს სისხლი და ხორცი რეალობაში და არა ის რომ თქვა სიმბოლურ წარმოდგენაში არ რაღაც და გონიათო ჩვენ აქ თამაშობთ წირვას რო ვატარებ და ლოცვას მაგრამ როცა სასულიერო პირი ხარ შენ არ იცი რას ნიშნავს ეს და შენ არ გესმის რასთან გვაქვს საქმე ესაა პრობლემა და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ კეთილგონიერად უნდა მოვიქცეთ და შეცდომა ვის არ მოსვლია და შეიძლება ესეც მოუვიდეს და ასეც და თქვას კიდევაც რაღაცა ადამიანმა მეც არა ვარ დაზღვეული და არც ერთი ჩვენთაგანი რომ რაღაცას არასწორს არ ვიტყვით და უნდა გქონდეს იმისი ვაჟკაცობა და ნამუსი და სინდისი რომ ბოდიში მოვიხადოთ და შემდეგ უკვე სინანულით შევდგეთ ისევ ჩვენ გზას უკვე ერთგულებით და არანაირი გადახოვა და იქით-აქეთ ტრიალი არ იქნებოდეს და მიყვე ჭეშმარიტების გზას იქნება ასე იყოს უკეთესი ყველასთვის და ამიტომ მე არც არავის არ დავასახელებ და არც არავის მიმართ არაფერს არ ვიტყვი უბრალოდ მე ვამბობ ზოგადად რომ ამნაირი მიდგომა არის მიუღებელი ქრისტეს ეკლესიისთვის და წყემსი ფარას უნდა უვლიდეს და არ აყრიდეს გარეთ სახლებში დაჯექით და ის არის ფაქტიურად ის პირმეტყველი ესე იგი ცხოვარნი რომლებიც ეკლესიის შვილები არიან და რომელთაც ჭირდებათ დამოძღვრა და დამწყემსვად რომ მათ იცოდნენ სად დადგენ როგორ დადგენ და საით მიიდრიკონ და საით იარონ და ეს არის ჭეშმარიტება და ეს ჭეშმარიტება ეკლესიაშია და ეკლესიის მოძღვარმა უნდა ჭეშმარიტება იქადაგოს და თავარი ჭეშმარიტება არის ის რომ ჩვენ ვეზიარებით სისხლსა და ხორცს უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი რომ ეს არის საკურნებელად სულისა და ხორცისა რომ ჩვენ მოველით სასუფეველს აღდგომას ამკვრეთით და მოველით ესე დამკვირდებად სასუფეველში ეს არის ჭეშმარიტება და ამის გარეშე ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ეკლესია აბსოლუტურად ფუჭი იქნება. თუ ჩვენ აღდგომას არ ვცნობ და კორონავირუსის გვეშინია და ქრისტიანს გასთ მაგივრად დარჩის სახლში ვამბობთ, მაშინ რა ვიცი რა არის სიმართლე და რაში არის სიმართლე იმათი ვინც ამას იძახის. მე ისე ვამბობ იმაზე არ ვლაპარაკობ ერის ხალხზე, რომლებსაც შეიძლება რომ არ ესმოდეთ ეს საკითხი. სასულიერო პირებს რომ არ ესმის, ეს არის ძალიან ძიმე სიტუაცია და მათი ქადაგებები და მათი ყველაფერი გასაგებია, შეიძლება სხვა დროს რაღაცა ისე ლამაზად და ბრტყელი სიტყვებით ისე გააფორმო ყველაფერი, რომ შეიძლება ყოველდღე ტელევიზორში იჯდნენ და ყოველდღე იქ რაღაცას ამბობდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში როცა განსაცდელია მაშინ უნდა იდგე ისე რომ შენ რასაც ამბობ სხვა დროს იმ დღესაც როდესაც განსაცდელია მაშინაც უნდა დაიცვა ეს ყველაფერი ხო და ამას არ ვამბობ მე რაღაც იმით რომ ვინმეს გამიკითხავდე რაღაცა უბრალოდ მე ისე სამწყსოს გაფრთხილებისთვის რომ არ დაიკარგონ და არ აყვენ არასწორ სწავლებებს და არასწორ მითითებებს რომ ესე იგი გაყვენ ჩვენს ეკლესიასავს სინოდმა გადაწყვიტა იქ ვიღაცა სხვა რამეს ფიქრობს ეს მისი პრობლემაა
ჩვენ სინოდმა ერთობლივად გადაწყვიტა, ხო და შენ თუ ეპისკოპოსი თქვათ სიტყვის თქვის უფლება გქონდა თუ გინდოდა გეთქვა რაღაცა თუ წინააღმდეგი ხარ და გეტყოდით საპასუხოდ. ხო და როდესაც მივიღეთ ერთად გადაწყვეტილება მე რაღაცას სხვას ასწავლი უკვე სხვანაირი რაღაცაა და მეორე კიდე ეხლა პატრიარქს აქვს უფლებამოსილება რომ წაიყვანოს პროცესი რა თქმა უნდა სინოდის განჩინების კონტექსტში და ეს არც ერთი სიტყვით არ გადაუხვევია მას სინოდის განჩინებისა და რა იყო ახლა ამაში დასაბნევი და რაღაცა თუ ის გეშინია რაღაცის რაც ფაქტიურად შექმნილი იყო ეს ფსიქოზი ტელევიზორში ეს იყო რაღაცა ესეთი ყუიდან გადაიყვანეს ხალხი აი მასირებული შეტევით გონებაზე და ეს არ არის ის გზა რომლითაც ეკლესიამ უნდა იაროს რომ იქ ვიღაცები რაღაც პროპაგანდა აგიტაციას ეწეოდნენ ან კიდე რაღაც ტელევიზორში ვიღაცებმა ილაპარაკონ ბევრი რაღაცა ის რაც თვითონ აწყობს და მე აღარ იცოდე საეკლესიო პირმა შენ როგორ მოიქცე ეს არ არის მასე და განათლებაზე როცა ვლაპარაკობ განათლების თავარი ატრიბუტი ზუსტად ესაა ჭეშმარიტება იცოდეს და ჭეშმარიტებაზე უარი არ თქვა არასოდეს რომ სიკვდილის საშიშროებაც რომ იყოს აი კატაკომბებში რო იკრიბებოდნენ ან კიდე დევნა რო იყო და 20,000 კაცი აღდგომას დაწვეს ნიკომიდიის ტაძარში იცოდნენ რომ იქ მივიდოდნენ ახლა დაწავდნენ თუ არა არც სასიკვდილო საშიშროება რო იყო იცოდნენ აი დიოკლეტიანეს პირველი აქცია ეგ იყო ესეთი მასობრივი და ნინევი ესა რა ქვია იმას ტაძარი ვთქვი და დამოუწეს ნიკომიდიაში ხო იყო ტაძარი 20,000 კაცი იყო აღდგომა შეკრებილი და ის იმ ტაძარს წაუკიდეს ცეცხლი და ამოხოცეს ის ხალ და იმით დაიწყო კიდე უფრო ძვინვარება ამ დიოკლეტიანეს ესე იგი დევნისა და რა ისეთი დევნა იყო ეხლა თუ რა იყო და რას ყვირი ვართ ეხლა ჩვენ მე არა მაქვს უფლება ჩემს გამო ხალხი ვინმე მოკვდეს რა ჩემს გამო მე რამე ვთქვი განსხვავებული რაც ეკლესია თავის 2000 წლიან ისტორიაში ასწავლიდა ჩვენ რო სხვა რაღაცა ვთქვას მაშინ მესმის მაგრამ ჩვენ იმას მივყვევით რაც იყო და რაც ყოველთვის იყო ჩვენი ეკლესიის საფუძველი და საყრდენი ქრისტესისა და ხორცს ვეზიარებით მეტი არაფერი ამის წინააღმდეგ იყო მთელი ის კამპანია მიმართული და მადლობა უფალს ჩვენმა ხალხმა და ჩვენმა მრევლმა სწორად გაიგო უწმიდესის ლოცვა-კურთხევა სინოდის ლოცვა-კურთხევა ძირითადად ყველგან ჩატარდა ანუ საგო ღვთისმსახურება და ნუ ეხლა რამდენიმე ესეთი გამონაკლისიც არის და არასწორ სწავლებას და მიმართებას აი მე ვთქვი ჩემი სათქმელი არ შემეძლო რომ არ მეთქვა და მით უმეტეს როდესაც წმინდა მაქსიმე ახსარებელთან ვართ და მისი ესე იგი ხსენების დღეს აღვასრულოთ აუცილებელია ამის თქმა მართლა დაგლოცო და გაგაძლიეროთ ქრისტე აღსგა ჭეშმარიტად აღსგა ქრისტე აღსგა ჭეშმარიტად აღსგა ჭეშმარიტად აღსგა ქრისტე აღსგა ბევრი არა სიკვდილით ასიკვდილის ადამთქუნველი